საქართველოს პრემიერ-მინისტრის მიერ ინიცირებული პროგრამის განახლებული რეგიონების ფარგლებში ხობის მუნიციპალიტეტში მასშტაბური პროექტი ხორციელდება. ღირებულება დაახლოებით 4 მილიონი ლარია. პროექტი 2 წელიწადში დასრულდება და ხობს ახალი სარეკრეაციო სივრცე ექნება. ძალიან მასშტაბური პროექტია, დაახლოებით 4 მილიონი ლარის პროექტი, რომელიც 2 წელიწადში იქნება სრულად დამთავრებული, რაც ხობს მისცემს კიდევ ძალიან საინტერესო სარეკრეაციო სივრცე, სადაც იქნება ძალიან საინტერესო ჩემი აზრით, როგორც მოსახლეობისთვის, მით უფრო ახალგაზრდებისთვის, სადაც შეიქმნება ტრენაჟორები, საბავშვო ატრაქციონები, სასეირნო სივრცე, გამწვანება, რაც კიდევ ერთხელ უფრო მიმზიდველს გახდეს ამ ქალაქს, როგორც ადგილობრივი მაცხოვრებლისთვის, ასევე უცხოელი ტურისტებისთვის.